Moshen universitet elkha. Ki. Da zan gatsukhebs es tema. Zalian universitetitan sotsialur da politikur meselebata fakultete mak tan. Qolaze tskheli pakultete. Qolaze tskheli tsardeli universitetis da qolaze aktivi. Da shen albat kitkha. Me jerti zalianats amaqivar, imtoro sotspologia laboratoriolebis didi natseli. Ki baton, jer utkhat maqurobols ro chveni stumari ikneba Sandro Kvitashvili rektori. Universitetis rektori. Da in principe beur sainders tema. Markhla universitets ragatsa iseti tsoda laboratoris tsqalobit შეიძლება ასე ითქვას. Იმდენი ისე მივიდა უკვე ხალხის თვალში, ისე გამოჩნდა რომ ყველაფერი კარგად არ არის, რაღაცაი არ არის დიდი, ხო, არაფერი არ არის კარგად. ხო, ნუ ამ დეტალურად ვერ ვერკვევი ამ საკითხებში, იმიტომ რომ მე არ ვარ უნივერსიტეტელი საბედნიეროდ, მაგრამ შენ ხო ხარ აგერ და შენ აი ძალიან ბევრი თემა აქვს. აუზე გამიგწია ეს. ძალიან ბევრი თემა მაქვს მონიშნული, რადგან მინდა რომ ის პასუხები მივიღო, მაგრამ მე მგონი რომ დრო ცოტა გვაქვს და ჯობია. აი ყველაფერს ყველაფერს ვერ გავაკეთებ. კომპაქტურად, ხო? მაგრამ შევეხოთ ანდროვარნოსაც, შევეხოთ ლევა გაფრინდაშვილსაც, შევეხოთ ბაზებს, შევეხოთ ბაზებს, რეგენტთა საბჭოს და რა ვიცი, ყველაფერს, რა სტუდენტებს უკმაყოფილო და კმაყოფილ სტუდენტებს და ყველაფერს. რა ვიცი, წავედით. ცნობების სტერეოპედიიდან სანდრო კვიტაშვილი, რექტორი, პეტრე მელიქიშვილის ტრადიციების გამგრძელებელი, იატაკვეშა სტუდენტური ორგანიზაციის ლაბორატორია 1918-ის სრულის ჩამდგმელი, სტუდენტური ამბოხის მთავარი ინსპირატორი. ორ რამაზე არ ფიქრობს არასდროს: კოსმოსის ათვისებასა და გადადგომაზე. გამარჯობა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით, გილოცავთ ახალი. დიდი მადლობა. ცოდნის ტაძარი სტერეოტიპი დღეს რამენაირად რეალობასთან ახლოს დგას? გასგულისხმობთ. უნივერსიტეტთან არის. არა, ცოდნის ტაძარი კი, მაგრამ რეალობასთან ასთან იღებენ თუ არა ცოდნის ტაძარი. არა, ასეთი რაღაცა ხმამაღალი სახელი თუ შეესაბამება დღეს ინამდვილეს. კი, ნამდვილად შესაბამება, იმიტომ რომ უნივერსიტეტი არის დღეს ერთადერთი მრავალპროფილური, ანუ იმ დონეს დაწესებულება, რომელსაც პრაქტიკულად ასწავლის ყველა მიმართულებას და საგანს, გარდა სამოქალაქო ინჟინერიისა, ერთ-ერთი რომელიც არის სწავლება, დანარჩენი დაწყებული მედიცინის დამთავრებული ჰუმანიტარული მეცნიერებების ყველაფერი სამსაფეხურიანი სწავლება არის უნივერსიტეტში, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, თავისთავად დოქტორატურა. გარდა ამისა, ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენთან გაერთიანდა 16 კვლევითი ინსტიტუტი, ძალიან წარმატებული კვლევითი ინსტიტუტები და მათი სამეცნიერო პოტენციალი თავისთავად ძალიან წარდგება, ადგება უნივერსიტეტში მაგ შემთხვევაში. გარდა იმისა, რომ თქვათ, უნივერსიტეტი მრავალპროფილურია და სამი საფეხურის სწავლება არის, თქვათ, ძალიან ხშირად სტუდენტები აპროტესტებდნენ, თქვათ, ლიტერატურის არქონას და ბაზების მოუწესრიგებლობას. ეს ჩემ დროსაც პრობლემა იყო 2005 წელს და თქვათ, პრობლემა არის დღემდე. რატომ არ მოგვარდა ეს პრობლემა? აქ არის რამდენიმე მიმართულებით ეს პრობლემა, და შეეხება ბაზების პრობლემას. ყოველ სემესტრში ნაკლები და ნაკლები პრობლემებია. აი ბოლოს მაგალითად, ნუ და დავითაფუტრო, ესე არის, ხო, თქვენ მაშინ თქვენ პასუხეთ ამ კითხვას თვითონ. ყოველ სემესტრთან მიმართებაში სხვადასხვა პრობლემებია და ნაკლები არის, ყოველ შემთხვევაში ეხლა იყო და სხვაში მინდა გითხრათ, რომ მე დამაინტერესა და ერთ-ერთი სტუდენტი, რომელიც ყოველ სემესტრს ყოველ ვოკალურად იყო ბაზების გაუმართავებას დაკავშირებით, ბაზის გავშვებიდან 12 საათზე რო გავშვა ბაზა, 20 წუთში დარეგისტრდა და დარეგისტრა ყველა საგანი, რომელიც მას ჭირდებოდა. ეს შემდგომში გაითვალისწინო ერთ რაღაცა მინდა თქვა, მაგრამ თავისთავად ხა ეს პრობლემა არის, რომ მანდ არის რამდენიმე ესეთი პრობლემატური მომენტი, რომელიც უნდა, ეს არის ადამიანის ფაქტორი თავისთავად. ქართველებს დროზე საქმის კეთება არ გვიყვარს. ყვაწელი? ანუ სხვა რაღაცას გიხსნით ხა, რატო ხდება ეს? დროზე კეთება არ გვიყვარს საქმის და ბოლო მომენტში კეთება ძალიან ბევრი ქმედება, რომელიც არის აუცილებელი. არა ბატონო სანდრო, ვერ დაგეთანხმებით იმ მხრივ, რომ თქვათ, ბაზები იხსნება ძალიან გვიან, აი ყოველი სემესტრის დასაწყისში იხსნება იმ დროს, როცა ამას უწუნებს. არა, ბაზები იხსნება იმ დროს, როცა ხდება 12 საათი, იხსნება 12 საათს. ამ დროს ხდება 18000 სტუდენტის შიგნით შესვლა, რეფრეშებით, კლიკებით და სხვადასხვა მეთოდებით მცდელობა რო დარეგისტრდეს და სხვადასხვა საგანზე. ეს თავისთავად იწვევს ძალიან დიდ გადატვირთვას და არ ეხლა მე ეს ბაზა იყიდება რამდენიმე წუთი მერე ეს იხსნება. და მუშაობს ახლა მაგალითად წელს სხვა ტიპის პრობლემები ნახეთ. ნახეთ ის, რომ მაგალითად იგივე ეკონომიკის და ბიზნესის ფაკულტეტზე, მთელი ფაკულტეტი არის, იქ რა კატეგორია პრობლემურად ძალიან მალე შეიძლება ჯგუფები და მოგვიწია დამატება ჯგუფების, იურისტებთან აბსოლუტურად სხვა ტიპის პრობლემა იყო, სოციოლოგებთან იყო პრობლემა თვითონ ფიზიკურად ამ ბაზის მუშაობის.
იმიტომ რომ რამდენიმე საკმაოდ ბევრი საგანი იყოს, აი ადამიანის ფაქტორზე მოხდეს საკმაოდ ბევრი საგანი იყოს, რაც წინაპირობა არ ქონდა ან არ მქონდა წინაპირობა და ქონდა და ამიტომ ვერ გააქტიურდა ეს რაღაც თქვენ ბაზასთან ქონდათ უბრალოდ ის ეს ტერმინოლოგია ხო? სხვაში ეს ძალიან საინტერესოა რომ სოციოლოგებზე რაღაცა სპეციფიური პრობლემებია ყოველთვის განსხვავებული ეს ალბათ იმიტომ რომ ძალიან ფართო პროფილიანი ფაკულტეტია და გარდა მაგისა ძალიან ბევრი სხვა ფაკულტეტის სტუდენტი იღებს საგნებს, ანუ ცდილობს რა იყოს საგნები, მაგ პანდიგი ფილოსოფია, ფსიქოლოგიას ტიპის საგნები, რომელიც ძალიან ბევრი სტუდენტი ჭირდება და უნდა რომ ისწავლოს. ამიტომ ყოველ შემთხვევაში ახლა საერთოდ ერთხელ მოვიფიქეთ რომ ვინაიდან ყოველწარი პრობლემა იმაში რომ გავარკვიოთ რა არის ძირი და ძირი ხო საერთოდ შეიძლება მოდიოდეს ეს არის შეერთების პრობლემა ეს არის თუ ტექნიკური პროგრამის გამომართვა ეს არის ადამიანური ფაქტორის ვიღაცა გვიან აკეთებს ამას ან არაკეთებს სწორად ან რა ვიცი მილიონი რაღაც შეიძლება იყოს ხო და მეორე მხარე გვინდა რომ ნახოთ თვითონ აი ამ პროცესში სტუდენტების მიერ დანახული არამედ დანახული არამედ გამოსწორების დანახული პრობლემა და გამოსწორების გზები აი ხა ერთ-ერთი ძალიან აქტიური სტუდენტი რომელიც ყოველთვის მომდევნებული იყო და არის ახლაც რომ გაასწოროს რაღაცა და შეცვალოს და ძალიან ბევრი პროექტები ჰქონდა და მათ და მის სამეგობრო ჯგუფს თუ რა ქვია ლაბორატორიაში არ ლაბორატორიას ეკეთებს არ აინტერესებს მათ ხოლმე და ისინი აკეთებენ ახლა თვითონ ძალიან დიდი სამონები ჩაერთონ ამაში მათ ქონდა რამდენიმე პროექტი არ ზეგენი არ არიან რაღაც ისეთი ლოიალურად არ ვიცი ყველას თუ გულისხმობდეს არ არის თვითმმართველობის ხალხი და არ ლაბორატორიას არის ჩვეულებრივი ლიტერატურის თარგმნას რა შეეხება თქვენ? ლიტერატურის თარგმნას მე ბოლოს ვიცი მაგ პრობლემამ თქვენ ფაკულტეტზე, ყოფილ ფაკულტეტზე. თუ მოკლედ. კი, არა, ყოფილ. ასე თუ ესე მოგვარებულია და გეტყვით მანდ რა იყო ძირითადი პრობლემა. თუ აკვირდებით ხო რაღაც არის რაღაც საგნების, ან რომლის თარგმნა თვითონ ლიტერატურის არის ძალიან ალოგიკური, მაგალითად ესეთი მიმართულება, რომელიც ყოველწლიურად იცვლება და ახალი სახელმძღვანელო გამოდის ყოველწლიურად, მაგის თარგმნა არ წარმოუდგენელი. რა სანამ შეგამოს თარგმნა და გამოსცემ, მანამდე ახალი ვარიანტი გამოდის, მაგრამ არის, ну, თქვა თავიყოთ ფსიქოლოგია, ხო, იქ არის რაღაცა თეორიული დონის საგნები, ფიზიკა თეორიული, სადაც თუ ბოლო რაღაცა 50 წელზე და პირველ შესულა, ხო? აი მაგის თარგმნა აუცილებელია და გასაკეთებელია. პრობლემა არის ეს, რომ ძირითადად რაც ჩვენახეთ არის აქაც იყოს სხვა შორ სტუდენტების ჩართულობა ამ პრობლემის მოგვარებაში, ლიდერების თარგმნაში. თვითონ პროფესორას ვინც ვისაც თხოვეთ ჩვენ საკუთარ ეხლა და რეგულაცია. როგორც ამაზე არის ყოველწლიურად ფული გამოყოფილი. კი ბარო, თუ არ დახარჯავ ამ ფულს, გინდა გამოყოფილი, არ ხარჯებო და აქამდე. იმიტომ რომ ეძახდნენ, რომ არ არის საკმარისი და ამიტომ ეს ფული ძილად რაღაც საოცარი სისტემაა. არ ვიცი, ვერ გეტყვი. ამის ჩემამდე რა ხდებოდა და ვერ ვიცი. ანუ თუ არ იყო საკმარისი, ესე იგი არ ხარჯებოდა საერთოდ და გროვდა. ნუ ეძახდნენ, რომ მაინც არ ყოფნის და ამიტომ ხა ხო, არ გროვდებოდა თქოს და ხომ არ გარანტია, არ ხარჯებოდა გარანტია შემდეგ წელს. ნუ ხო მეუბნები ბოლო-ბოლო ხო შეიძლება მაგალითად დეკემბერში დახარჯო წინა წლის და იანვარში შემდეგი წლის და უკვე მეტი იქნება, ხო მარტივ თქო ფული. მაგრამ ნუ ხა ეგეც ის არის, რა ქვია, ყველა ფაკულტეტი სხვადასხვა დაგვარას გამომდინარე ეკიდან ვის როგორ და რა რაოდენობით აქვს ლიტერატურა რომელიც ჭირდება უცხოენოვან. მაინტერესებს ბოდიშ ჩაგერთვებით და სახელმწიფო უნივერსიტეტი სხვადასხვა რეიტინგების მიხედვით, მითუმეტეს მსოფლიო რეიტინგების მიხედვით, რატომ არის ერთ-ერთი ყველაზე დაბალ საფეხურზე მდგომი უნივერსიტეტი? იმიტომ რომ სახელმწიფო რეიტინგებში ისინი ვინც არიან ასეულში ვითარდებოდნენ 300 წლის განმავლობაში ერთი გეგმით, ჰქონდათ უზარმაზარი ფული, რომელიც იყო ჩადებული მათი ინფრასტრუქტურის და საქართველოს ახალგაზრდა უნივერსიტეტებთან კონკურენცია შეუძლიათ ესეულს? თუნდაც განსხვავებით შედარებას გააჩნიათ ის ადარებთან, თუ ადარებთ მაგალითად თავისუფალ უნივერსიტეტს, სადაც რომელიც ამ შემთხვევაში შარშან უბრალოდ ამ წელს მიღებაზე მათთან მივიდა აბიტურიენტთა, ანუ საშუალო სკოლას თუ ავიღოთ, საუკეთესო სკოლას, ხომ ესენი იყვნენ პირველები, რომ პირველი აი ამ რეიტინგს თუ გამოვიყენოთ, თქვენ ჩვენთვის, ხო? ჩვენ ვიყავით მეორე. ანუ საუკეთესოები წავიდნენ იქით, შეიძლება ეს ალბათ პოლიპროფილულობის გამო. და არა მაინც არის, მაგრამ შედარება, ახლა რაც კითხოს ვეფთებით, რომ შედარებადი არ არის, მაგ მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იქარი 300 სტუდენტის მიღება და ჩვენ 4500 მიღებული. თუ ჩვენი საშუალო 4500 და არის ამხელა. ხო, თავისთავად ეს მაჩვენებელია იმისა, რომ პოლიპროფილობის გამო არა მარტო, იმიტომ რომ ნუ უბრალოდ მოდეს კარგი სტუდენტი მეტი არაფერი. და ხა ის იქნება, სხვაჩვენს მეექვსე იყო აი ამ რეიტინგში აგრარული უნივერსიტეტი. და თვლით თუ არა რომ თქვათ აგრალურ უნივერსიტეტს, თუნდაც სახელმწიფო უნივერსიტეტი ჯობია რამით? რომელიც იყო?
არა, ახალს. არა, ახალ, გარემონტებულ ახალ. არა, მე ცდილობ, მე საერთოდ რამდენიმე მომენტი არის მანდემტრო, მე ძალიან გამეკვირდა ეს გარაცოტელებო, რომელიც იყო მიღებული სუფთა ადამიანური ფაქტორიდან გამომდინარე, იმიტომ რომ თქვენ თუ ნახავთ აგრარულ უნივერსიტეტს, აი ყველანაირი ფაქტორი გამორიცხოთ, ხო? სუფთა ასეთი მომხარებლის კუთხიდან ეს არის კარგი ევროპული დონეს. კი, ჩვენს ესე გონია და ამიტომ გეკითხებით, უნივერსიტეტი ჯობია ამ კუთხით? იმიტომ რომ თქვა, იქ შევიდე ეს ხარისხის განვითარების ცენტრი და უნივერსიტეტში. აა, ხო, არა, თქვა, არა, მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არის თუ არა საშუალება უნივერსიტეტში შევიდე ეს ამდენი ხარისხი. მაგ პრობლემით, ანუ რაც იმ კუთხით, რომელთაც თქვა, იყო გამოყენებული, რომ ხმართა აბრებზე არ იყო ხმართა, ხო, ბევრი სხვა რაღაცა დასაყელებული. ალბათ მაგ მიდგომით ყველა უნივერსიტეტი დასახურის საქართველოში აბსოლუტურად. კი. უთესო არ გამიშვას ცოტა შიში რაღაცა შეიძლება მოგა. ანუ შიში არ გამიშ თუ რაღაცას ჭირდება რომ თესო დახუროს, აბსოლუტურად მოახერხოს მაგას, მაგრამ კი ბატონო. უბრალოდ სხვა არის, არის რეგულაცია, არის რაღაცა კაზუისტიკა, არის ძალიან ისეთი ჩაგეკიტება იმებში, მე ყველაფერი მესმის, მაგრამ შეგვიძლია ეს გამოიყენო. არა, მე მგონია რომ უნივერსიტეტში იმდენი პრობლემაა რომ ეს ყველაფერი ზედაპირზედებს და ჩაკირკიტება მაიზემენ საერთოდ. არა, მოძახე ხალხის შემთხვევაში აგრალურის გეთახავით. იმიტომ რომ ზედაპირულად რომ შეამოწო მაგალითად თესეო კონდას ლაბორატორიები. არა, ლაბორატორია არ შეუმოწმებია, თქ შეუმოწმებია საბოლოო სხვა რაღაცა. აჰა. ლაბორატორია, ლაბორატორია მაგალითად, ხო, ლაბორატორია მაგალითად რომელიც აქვს აგრალულს, მე შემიძლია გითხოთ, რომ ბიუროთ უკვე ამ ლაბორატორიას რომელიც ჩვენ გვაქვს ახლა, რა თქმა უნდა, ლაბორატორია. იქ ძალიან დიდი ინვესტიცია განხორციელებული და გაკეთებული ძალიან კარგი საქმე. ამიტომ მოძახე რომ ხელმა შეუწყვეტ წამოწყებას და საერთოდ მე ვთვლი რომ საერთოდ ზოგადად მე ვთვლი რომ ქვეყანაში ჯერ უნდა იყოს 70 უნივერსიტეტი, მაგრამ თუ რაც არის 59. და რაც უმეტი იქნება წილი კერძო უნივერსიტეტების აი ამ X რაოდენობა ესე უნდა იყოს პრივატიზებული რამე ესე ვარ თესოზე რაოდენობა ვიდრე თესოში არის 22000 არა ვერ გამოიწოს არის ორი პრინციპი განვითარების უნდა ხო მაგალითად მე უფრო მომხრევარ ამერიკული მოდელისა რომელიც ეკ არსებობს და მუშაობს და ეფექტურია და ხა რეიტინგებში ნახოთ 100 საუკეთესო 65 თორმეშლებარი ამერიკული უნივერსიტეტი იქ ძალიან ეს კოჰაბიტაცია კერძოს და სახელმწიფოს არის მშვენივრად მოწყობილი და აწყობილი. იმიტომ რომ ორივე მუშაობს ერთგვარ პრინციპზე. აი ეს თანაცხოვრება და ჩვენ თუ გვინდა რომ უმაღლეს განათლება გავითარდეს ჯერერთი კონკურენტულ უნარიან გარემოში და მეორე უნდა გაიზარდოს ინტერესი. უნდა გაიზარდოს როგორც ზომით ესევე რაოდენობით. ზემოთ ახსენეთ თვითმართველობის ლოიალურობა და შეგიძლიათ თქვათ რომ თვითმართველობა გემორჩილებოდათ როგორც რეფორმს. ეს თქვენ შეგიძლიათ თვითონ თვითმართველობას კითხოთ რადგან გემორჩილებოდა ან რადგან გემორჩილება ვერმე. უჩები იყვნენ. დღეს დღეს დამორჩილება უნივერსიტეტში აბა რა შეგამოიჩინა დამორჩილება იყო ჩემი ჩემი არა ლოიალობა მე მეთქვით ლოიალობას არ გულისხმობთ კი როცა დავასახელე ჯგუფი რომლებიც მუშაობენ ბაზების და რეგისტრაციის პრობლემებს ეს ჩემ დროს იყო როცა მე ვსწავლობ უნივერსიტეტში 90-იან წლების ბოლოს და ისიც ჩემი სწავლის პირველ ნახევარში სანამ სიტუაცია შეეცვალა 99 და 99 წლის მერე თორე მაშინ იყო მორჩილობა და წარმოუდგენელი რაღაცა ვსაც მე მაშინ სტუდენტური პროგრამა ხე ერთხელა მოდი კონკავშირული გადმონაშთი არ მგონია თუ სტუდენტური თვითმმართველობა არის მაშინ კონკავშირული გადმონაშთი არის 4 თვითმმართველობა იმ სახით როგორც ხალხი რომელიც არჩეული არა იმ სახით მე საერთოდ არ ვარ მომხრე რაღაც ორგანიზაციების რომელიც არის შექმნილი ამ ორგანიზაციების არსებობისთვის და გამო მე ამაზე საუბრობდი ადრეს და ახლა საუბრობ მე ვარ მომხრე რო ის იყოს თუ უნივერსიტეტებში არა ერთი არამედ ბევრი სტუდენტური ორგანიზაცია რომელიც ერთმანეთს კი რაღაცა კონკურენცია კი არ ექნება მაგრამ იგივე წარმომადგენლობით ორგანოებში უფრო დიდი საბჭო ექნება თუ რაღაც სხვა ფაკულტეტების საბჭოები და ბიზნეს ექნება ამაში მონაწილეობის მიღება უბრალოდ თვითონ აქტივობიდან გამომდინარე სტუდენტების ხო ხა თქვენს რო საუბრობთ ის თალბოთ რომ 80% არის პასიური ალბათ შეიძლება მეტის საზოგადოდ არ არის ჩართული და არ არის ხა ეს ცუდი და კარგი უბრალოდ ხო ესე არის და თქვენი რეპლიკა რო გაუხსენოთ თუ კი სტუდენტს არ ბასწონს აქ შეუძლია წავიდეს ამ გამოთქმას არ ნანობთ არა არ ნანობთ თქვენ ფიქრობთ რომ ეს სამართლიანია სტუდენტის მიმართ არა მანდ იყო მთელი ფრაზა მანამდე და მთელი ფრაზა მაგის მერე შუაში არის ეს დამოჭრილი რა იქ იყო ხალხი რომელიც ამბობდა რომ მე 4 წელი ვისწავლე უნივერსიტეტში აბსოლუტურად არანაირი სიკეთე ამისგან მე არ მივიღია არაფერი მე აქ არ მისწავლია მე აქ არ მომწონს არაფერი არ არის ერთი ადამიანი რომელსაც აქ ნატეს იყო ფრაზა რა თქმა უნდა მათ მე
თუმცა ეს ადამიანი შემდეგ მოგვიდა და დაამზადა უნივერსიტეტი იყოს უკეთესი. რა შეიძლება ხო შეიძლება მოითხოს მე რომ ვინც იქარი მას ხოლმე გეუბნებოდა. რაზე უპასუხე ამ ფრაზე ხო? ეს ადამიანი მე წავიდა და ჩააბრა მაგისტრატურაში. ეხლა ეძახეს რომ მაგისტრატურაშიც მე რეფლემ ვერ ვისწავლე. და ნუ რა პრობლემა მართლა თქვენში ანუ უნივერსიტეტში უნივერსიტეტში ანუ თქვენში შეიძლება მაგრამ ხო თუ კი შენ 4 წელი ისწავლე უნივერსიტეტში გადაიხადე ამაში ფული და ვერ მიიღე ვერაფერი რაღაც იკლავ თავს მაგისტრატურაზე ძვირია სხვა ძვირია სხვაგან დილიაშიც ძვირია იქ უფასოა საერთოდ შეიძლება ის არ იყოს სპეციალობა რაც უნდა რა ვიცი იმ კონკრეტულ იმას ახლა კონკრეტულ ადამიანს ვლაპარაკებოდი რომელიც ხელოს ხო მაგრამ უნივერსიტეტი ანუ მაშინ მაგისტრატურა უნდა მოიხსნას უნივერსიტეტში არა მაგისტრატურა იმიტომ რომ თუ ადამიანი არის უკმაყოფილო და ამ ადამიანის ადამიანის ახალა ჯგუფი ხო საკმაოდ ორი კაცი არ იყო ახლა იქ ხო იყო საკმაოდ ბევრი მა ამდენ კაც რო არ მოწონს უნივერსიტეტში მაგისტრატურა ეს არ გაძლევთ იმის საფუძველს რომ იფიქრეთ რომ შეიძლება რაღაც არ ვარ გამ უნივერსიტეტში მაგისტრატურა საფუძველი მაძლევს საფუძველს თავისთავად და ცხადია ან როდესაც როგორც ადამიანი არ ვერ რაღაც როცა ადამიანი რა თქმა უნდა მაგრამ კითხვა მე ერთ კითხვას რომ მისვა მეორე კითხვა არის წერა კითხვის გამომრიცხავი და დამონტან ერთ კითხვა რა თქმა უნდა როცა არის სტუდენტები ზედ რაოდენობა მოკმაყოფილო მაგისტრატურა და ახლა ლაპარაკი არა ყველა მაგისტრატურაზე რომელიც უნივერსიტეტია რა მე რაღაც კონკრეტულ მაგისტრატურაზე საუბარი ხო თავისთავად მოჩვენებელი იმის რომ სამაგისტრო ან პროგრამა არ ვარ და ან მისი ხელმძღვანელი ან ორივე ერთად ხო და უნდა რაღაცა გამოიწოლოს შეიძლება მეორე არის თუ კი ადამიანი იძახის რომ ეს არ ვარგა არ ვარგო და ბაკალავრი და არ ვარგა მაგისტრატურა და მაინც მოდიარა მაგისტრატურაში ამაზე იყო ლაპარაკი თუ ეს არაფერი არ გინდა რატო ეკლავ თავს არის სხვა საშუალება სადაც შეიძლება მოგწონდეს და წახვიდე და ისწავლე ხო მეტი არაფერი არჩევანის უბრალოდ ეს არ ყოლას და ეს ხარაც მაგისტრატურა უნივერსიტეტი ესე უნდა სწავლდეს საკითხს ეს მაინტერესებს რა როგორ ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტი ანუ პრინციპი ამის ფუფუნება უფრო კერძო უნივერსიტეტის რექტორებს ასე თქვა რომ აი თუ არ მოგწონ შეგიძლია წადით სხვაგან მაგის ფუფუნება არავის არ აქვს საერთოდ იმიტომ რომ ფუფუნება და დაკარგული სტუდენტებზე დაკარგული შემოსავალი დღევანდელ ქვეყანაში ეს არანაირ შემთხვევაში ფუფუნება არავის არ აქვს მithumetes არ აქვს კერძოს იმიტომ რომ კერძოს შეიძლება ეს ფული რომ შემოვიდეს და მაგეთი არსებობს უნივერსიტეტები კერძოდ და სახელმწიფო ხო მაგრამ ნუ რამე შეუძლია მაინც რომ უთხრას რა ნუ რამე თუ კი რაღაცა ვერ სწავლობს არსებობს და არის რაღაც არსებობს ხო ხსალ სადღაც სადგენახია და ეგეთი რაღაცა ჩრდილო კორეაში არ არის მეგონი ხო რომ წადებათ და ანდრო ბარნოვის დანიშნულზე მინდა რომ გითხოთ ამ ბოლო პერიოდში თუმცა დიპლომების ქონის თემა საკმაოდ გააქტუალურდა და როდესაც ანდრო ბარნოვი დაინიშნა დეკანად მას ჰქონდა თუ არა უფლება რომელს არ ჰქონდა დოქტორის დიპლომი ხოლმე ხონდა მე ამ დოქტორის მე ამ დოქტორის დიპლომი და ვარ რექტორი უნივერსიტეტის დეკანი არ ეგეთ რექტორი ანუ სამართლიანი იყო ანდრო ბარნოვის დანიშნა ეს ხო სამართლიანი იყო მე ბატონი ბარნოვს მე და სამართლებრივი თვალსაზრისით რა თქმა უნდა არც ერთი კანონი საქართველოს არ გძალავს ამას სამართლებრივი კუთხით არასწორი არის უკანონო გასაგებია მაშინ ლელა გაფრინდაშვილის დანიშნა უფრო ანუ განთავისუფლება უფრო სამართლიანი იყო თქვენი აზრით თანამდებობიდან თუ დანიშნა კიდე ახლა გიხსნით ერთი განთავისუფლება იქ არისო იყო კონკურსში მიღება არ მიღება კონკურსი გასულა არ გასულა არა პოლიტიკურ რას ხო ახლა მიდი თქო ან მაშინ რატო დაინიშნა ესე რატო აქვს ვინ დაინიშნა ან სასამართლო ხო მოიგო ხოდა მაღაზია ლაპარაკი ნახე უყურეთ ახლა რას მეუბნებით თუ კი რაღაც უკანონობა მოხდა რაღაც შემთხვევაში არამარტო ყავდაელას შემთხვევაში უცნებისმე შემთხვევაში ამის არსებობს სასამართლო არსებობს ამ კანონის დარღვევის გამოძიების მეთოდები ჯერთეს და რაღდგარა სასამართლოში ერთმა ინსტანციამ რომელიც იყო მეორე და დააბრუნა უკან დასახლებულთა საქმე მაგენ დაიწყო კომპანიონი ყველა ნუ ეს მისი საქმე და მისი პოზიცია როცა ეს მოხდა და იცით რომ იქონდა მას შეკონა საჩივარი ჩვენ მაშინ შევთავაზეთ მე არა პირადად მაგრამ დეკანმა მაშინ დავმა რომ გაიფორმებინა იგივე პირობებით რაც მას ჰქონდა კონტრაქტი უნივერსიტეტთან გაიგზელებინა სწავლება და მიუხედავად იმისა თუ რა მოხდებოდა ნუ სასამართლოს შედეგი იქნებოდა თუ რაღაც კონკურსი გამოცხადებოდა თუ რაღაცა სხვა აქამდე რაღაც ღია ვადით ყოფილიყო ის უნივერსიტეტში და გაიგზელებინა ეს საქმე საკეთებ და მან ამას თქვა უარი მე ხა არ მესმის ეს იყო მის პოზიცია აი მაგალითად იგივე აგრალურს პარალელურ გავავლოთ ხო ამ შემთხვევაში ვინი ხერ ამეთი ნამდვილად არის ხერ არც უნივერსიტეტმა და არის ხერ არც იმ სტუდენტებმა რომ შესასწავლებდა ხო ფაქტია მაინტერესებს ახლა სუფთა ადამიანურ თვალსაზრისით ანუ როგორ სტუდენტია თქვენთვის უფრო მისაღები მუდმივად კმაყოფილი თუ უკმაყოფილო არა სტუდენტი არ შეიძლება იყოს მუდმივად კმაყოფილი იმიტომ რომ მაშინ რაღაც სერიოზული პრობლემაა სხვა ტიპის კარარი კმაყოფილი მარა იყვნენ სტუდენტი უნდა იყოს ყოველთვის მომთხოვნი უნდა იყოს მაქსიმალისტი დღეს ამ საშუალება ყოველას აქვს იმ კუთხით რომ დღევანდელ სტუდენტს ხელმისაწვდომობა ინფორმაციასთან აქვს ბევრად უფრო დიდი და ბევრად უფრო ფართო ვიდრე
თუნდაც მე მქონდა თავის დროს ინტრო, რას თქვა შეგიძლია თქვენი აი ტაჩპედებით აღმოაჩინოთ, მე ამას შეჭდებოდა სამეთვე მეულო ბიბლიოთეკაში მაგალითად, ხო? ან რაღაც სერვისები საერთოდ ჩუბად მოედანა. ეს ზოგადადაც. ამიტომ მომთხოვნი და მაქსიმალისტი აუცილებლად მოეყო სტუდენტს. და თქვენ შეგიძლიათ იამაყოთ იმით, რომ თესეუში ბევრი ასეთი მომთხოვნი და ცოცხალი და მაქსიმალისტი სტუდენტი. მე ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ სხვა შორის ძალიან აქტიურია საერთოდ დისკომფორტს არ მიქმნის, მე მოსე ხა დისკომფორტს არ მიქმნის, თქო ფიზიკურს, ნუ დისკომფორტს და არ წუხვარ და არ ბრაზდება იმაზე, რომ სტუდენტი გამოდის რაღაც აპროტესტო, ეს არის ნორმალური და სწორი, ეს ასე უნდა იყოს. ჩუმი და რაღაცა თუ კი არავის არაფერი არ აწუხებს, ნუ ძალიან წარმოუდგენელია ჩვენთვის, რაც ინდივიდუალური სიტუაცია იყოს, მე ვარდებით მოფენილი თქო რაღაცა ფაკულტეტი თუ მიმართულება თუ რაღაცა, რომ არავის არაფერი რაღაცის მოფენილი ფაკულტეტები ხო იყო ისე რამდენიმე. რაღაცა ისე ზოგადად. ხო ამიტომ უნდა იყოს, უნდა იყოს ცოცხალი, უნდა იყოს აქტიური, უნდა იყოს მომთხოვნი, ეგ არის მთავარი. და დღეს, სხვა შორის, მე ლექციებს არ კითხულობ, მაგრამ ვინც კითხულობს, მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ უწევთ ყველა ლექციის წინ სერიოზული მომზადება, მაგრამ სხვანაირად და ახერხებენ ამას, ხო არ ჩამორჩება სტუდენტის მოთხოვნებს დღევანდელს უნივერსიტეტის ლექტორების? აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ხო შეთხოვება ჩამორჩება. მაგრამ ჩვენ ვარჩევთ იმიდან, რაც გვაქვს. უმაღლეს განათლება, სასამართლო და ჯანდაცვის რეფორმა, ეს არის სამი ყველაზე ძლიერი რეფორმა, რომელიც წარმოაქვს შედეგი ერთ თვეში, ეს არ არის მაგალითად, ხო, ეს არის მაგალითად შეცვალო რეესტრი თუ რაღაც ქვია მას და პასპორტი აიღო სამ თვეში, იმიტომ რომ შემოიტანო რაღაცა ძალიან მარტივი სისტემები, ხო, ტექნოლოგიური სისტემა. ამას შეიძლება დრო, ეს ხალხი უნდა გაჩნდეს, გაიზარდოს, აღიზარდოს, აი ხო ეს სხვა შორის ძალიან დიდი მითხოვმოთ ხოთ რაც ქვია მას, ნუ სხვადასხვა აზრთა სხვადასხვაობა არის დვალის იდეებს, ხო, კარაფელი ჩემი აზრით კარაფელი რაღაცა შეგაშენებელი არ არის, იქ არის ის აღწერილი ის იდეალური მოწყობა, რომელშიც ისეთი გარემო, რომელშიც უნივერსიტეტები ვითარდებიან და ეს ამერიკელებმა დაიწყეს და ხასუს მომას ამერიკელებმა დაიწყეს 1820 წელს თუ რაღაცა, იმის რომ მოდიან აი მეტი გზით. ამიტომ აი ზიარეთ თქვენ სამ სამხედროს. ხო, რატომ მე მქონდა ძალიან კარგი შეხვედრები ამ კომისიის წევრებთან, ცალკე. და მე ნაკითხეთ რაღაც ელემენტები, ხო, მე ერთ-ერთი რაც მქონდა მაგალითად საკამოცოს არ ვიტყვი, ჩემი აზრი რაც იყო და ეს მათ ყველამ მიიღო, არის ის რომ ამ სისტემის რეპლიკაციები და საქართველოს ერთ-ერთი იქნება წარმოუდგენელი. მარტო იმიტომ რომ ჩვენ დღეს რესურსი, ადამიანური რესურსი და ფინანსური რესურსი არ გვაქვს, ახლოსაც კი იმასთან რაც არის ამერიკაში, ნუ მასშტაბით რო შევცვალოთ, ხო, თქო რაღაც 1000-დან მაინც ყველგან ფული არ გვაქვს. თუმცა თუ კი ჩვენ აი ეხლა არ დავიწყეთ რაღაც საფუძვლის ჩაყრა, რომელსაც დაშენება შეიძლება უკვე შემდეგი 5-10 წლის განმავლობაში, მაშინ ვერასდროს ვერ მივიღებთ ეს დონე. და ბოლოს მინდა გითხოთ, თქვენი აზრით წარმატებული რექტორი ხართ? ну ეს მე უნდა მკითხოთ, ალბათ უნდა მკითხოთ პროფესორს და სტუდენტობას, რომ ჩემთვის ხომ რამდენად სწორია. თქვენი აზრით ისინი რა წარმატებას, ну ვინ როგორ ხო ვისთვის როგორი ვარ ასე. ობიექტურად? ну ალბათ. აი ობიექტურად ალბათ რა საქმეები გაკეთებული უნივერსიტეტის და ვერ გაკეთებული. ну ჩამოგიტყვით საქმეებს, რომელიც გაკეთებულია, საქმეებს ვერ გაკეთებულია და ბალანსი გამოიყვანოთ პირდაპირ. ბალანსი შეგვიძლია გამოიყვანოთ. პლუსში ვართ თუ მინუსში? აკადემიური კუთხით, ანუ ჩემს აზრით, თვითონ უნივერსიტეტში დღეს მეთვლეს შევაძავსდები, მაგრამ ნუ მეთვლე რომ დღეს სამუშაო ატმოსფერო ვთქვით ესე ვიდრე ადრე იყო, ატმოსფეროზე ვეძახებ ადამიანური თვითონის კუთხით. მე ვცდილობ რომ ვიყო ორიენტირებული იმ პრობლემას, რომელიც აწუხებს სტუდენტს და სხვადასხვა შეიძლება რაღაცა გამოდის, რაღაც არ გამოდის. ყველა იმ შემთხვევაში, სადაც და ამას არა, მე ამას არ ვიძახ კრიტიკულად, რომელიმე ხელისუფლების მიმართ, ვეძახ ამას ყველა ხელისუფლების მიმართ, წინაზეც და ამასაც, როგორც კი უნივერსიტეტის რაღაცის მოგვარებაში პრობლემის დიაბო საკითხი სახელმწიფოთან ურთიერთობის შეთვლით, რომ პრობლემა არ გვარდება. ვერ გვარდება და არის ძალიან სერიოზული პრობლემა. კარგი, უნდა დავასრულოთ რაღაც ამ მე მგონი რაღაცა ძალიან ბევრი თემათან ისე დაგვჩამა მგონი, ხო რა? აშკარად, მანუ რაც ფორმატი ესაა და რა ვქნათ. კარგი, დიდი მადლობა მოგზაინებისთვის, წარმატებებს გადანდებოდეთ. შენი რისხვა სამართლიანი გამოხატე და დაატეხე თავს ჩვენ სტუმარს.
არც მე მგონია რომ დროინდენად ცოტა გქონდა რომ ყველაფერს ვერ შევეხეთ. ო, ყველაფერს მართლა ვერ შევეხეთ. დიდი უკვარისობის გრძნობა დამჩა სიმართლე. კი, მაგრამ ნუ ეხა ყველაფერს ასე რომ შევხებოდით მართლა ძალიან ზოგადად დიდი გააცემა გამომიდოდა და თან ისეთ დეტალები ძალიან ისეთ დეტალები მაყურებლის თქმა მოსა. კი, შეიძლება თუ უნივერსიტეტელი არ ახალგაზრდა ის ფაკულტეტი. მე ვერ ვიგებდი ზოგიერთ რაღაცას, არა უნივერსიტეტელი. ის ფაკულტეტი არ გაგამთავრებული კონკრეტულად შეიძლება ვერ მეცხრეს და ისე ძალიან ტკინდა. რაღაც ფიქრობდი ისევ იმაზე, ისე ფიქრობ, ანუ? ანუ არ, იცი რა არის, ეს ერთი კაცის პრობლემა არ არის უნივერსიტეტში ჯერ ერთი. მე ფიქრობ